არის ჩემთვის კადრი. არ ვიცი, ესთეტიკა რამდენად არის თუ არ არის, ან ძალიან ბევრ დეტალზე მე ამ შემთხვევაში ვერ ვფიქრობ და არ ვფიქრობ, იმიტომ რომ გამდინარე იქიდან, რომ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არიან ადამიანები, ყველანაირი, ანუ ყველა მიმართულება ამ შემთხვევაში და ალბათ უფრო ემოციები. სანამ მივიდოდი ფოტოგრაფიამდე, ჩემი ცხოვრება საინტერესო იყო, რა თქმა უნდა, და ამ ცხოვრება უფრო საინტერესო გახადა ყველა იმ ადამიანმა, ვინც მე გული მატკინა, ვინც მიღალატა, ვისაც უყვარდი, ვისაც შურდა, ვისაც უბრალოდ ცუდი უნდა და ჩემთვის და ასე შემდეგ. ყველა ეს ადამიანი თუ კარგად გადახედავ განვი ცხოვრებას, გაძლიერებს, საბოლოო ჯამში გაძლიერებს, ეს ყველათვისება გაძლიერებს. იმ მომენტში შეიძლება ეს ტკივნეულია, მაგრამ გაძლიერებს. რა შეეხება თვითონ ისტორიებს, რაც ჩემ ცხოვრებაში იყო და პროფესიები, მე გამდინარე იქიდან, რომ მიყვარს ადამიანები, ყველა ჩემი პროფესია იყო დაკავშირებული ადამიანებთან. პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ის იყო, რომ მე ძალიან პატარა ასაკში წავედი საქართველოდან და მე მუშაობდი გერმანიაში ოჯახში, სადაც მუშაობდი ორ ბავშვთან და ერთ-ერთ ბავშვს ჰქონდა სმენის პრობლემა და მე მასთან ერთად დავდიოდი სპეციალურ ბაღში, მე მასთან ერთად სწავლობდი ჟესტების ენა, იმიტომ რომ მე ვალდებული ვიყავი მასთან SMS-აუბრა და ეს იმ მომენტში გაუცნობიერებელი იყო მის მდგომარეობა ჩემთვის, რომ მეც პატარა ვიყავი ასაკში და გამდინარე აქედან თან კაცისთვის, ქართველისთვის ცოტა რთულია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ ვარ ჩვენ მიჩვეული, აი ბავშვს, ეს მთლიანი ბავშვის ნდობა და ეს პასუხისგებლობა. მე გერმანიიდან დაბრუნებულზე მივხვდი, რომ იმ ბავშვის ისტორია და ის მთლიანი წლები ჩემში ძალიან დაილეკა, მე ამაზეც უმეფიქრებოდა და ვცდილობდი, რომ იგივე პრობლემის მქონე ბავშვებს აქ რაღაცნაირად გვერდში დავდგომოდი. ეს არის დაკავშირებული სოციალურ დაუცველი ბავშვთა სახლში გაზრდილი ახალგაზრდები და ქუჩაში ცხოვრები ბავშვები და მივხვდი, რომ ეს იყო ის რაც მე უნდა მეკეთებია. არის გარდატეხის ასაკი, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია ვინ დაგიდგება გვერდში, რა ფორმით და უბრალოდ ვინ არიან ის ადამიანები, უბრალოდ რომლებიც უბრალოდ მოგისმენენ და გეტყვიან, რომ შენ ეს შეგიძლია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მათი თითოეული ისტორია შენი ნაწილი ხდება, შენში ილექება, მაგრამ შენ ამას არ იმჩნევ, იმიტომ რომ შენ რეალურად გადაწყვეტე რომ ამგვერდში დაუდგე, მაგრამ ეს სახლში როცა მოდიხარ, ძალიან მოქმედებს შენზე. მე ძალიან ბევრჯერ ვთქვი, რომ ეს მე აღარ შემიძლია და უნდა შევეშვა ამ საქმეს, მაგრამ მივხვდი, რომ არა, იმიტომ რომ ეს უკვე ჩაები და ეს არის ჯაჭვი და ეს ახალგაზრდები არიან აი ზუსტად ის სტიმული, რომელიც შენს გაძლიერებს, შენ მათ აძლიერებს და ესე მოვდივართ ამდენი წელი ერთად. თემი სამი საუკეთესო მეგობარი, პრინციპში 4-იც არის ეტრით მოსარგებლე. მე ვიცი ეს პრობლემები რა არის საქართველოში, იმიტომ რომ არა ადაპტირებულია ქვეყანა, ნუ რაღაც ნაბიჯები გადაიდგა, მაგრამ სინამდვილეში ეს არ არის. მაგრამ კიდე არის ერთი რამ, რომ ამ ადამიანებთან მე არასოდეს არ მიმეგობრია იმის გამო, რომ მათ ეს მდგომარეობა აქვთ. მე ამაზე ვიფიქრე. მე ვგრძნობ ადამიანებში, რომ როდესაც ხედავენ ეს ადამიანებს, აქვთ თვალებში შეცოდება, აქვთ რაღაცა სხვა დამოკიდებულება. მე ამაზე დიდი ხანი ვიფიქრე, რომ ეს ჩემი მეგობრები რატო არიან, იმიტომ რომ ეტლში ზიან თუ უბრალოდ პიროვნული ურთიერთობა მაქვს. არა, მე მათ უთხარი, რომ ისინი მე მიყვარს როგორც ადამიანები. შემდეგ მოხდა ის, რომ მე გადავწყვიტე, რომ უფრო ღრმად გამეგო რა იყო აუტისტური სპექტრი. ერთ-ერთ ახალგაზრდასთან, რომელსაც აქვს აუტისტური სპექტრი და საკმაოდ ძიმე ფორმით, და 4 წელი მე მასთან ვიმუშავე, ვამბობ, იმიტომ რომ ემოციური კავშირი გაქვს ძალიან დიდი და ამიტომ ეს ვამბობ ხომ, რომ ვმუშაობ, რომ ეს ჩემ თავს უ შევახსენო, რომ ეს დისტანცია ყოველთვის არსებობდეს, იმიტომ რომ მე ხვალ შეიძლება სხვაგან გადავიდე, ის სხვაგან გადავიდეს და ადამიანებს ურთიერთობა რა თქმა უნდა უკვე აკლიან, იმიტომ რომ ყველაფერი გადავიდა ონლაინ ურთიერთობებზე და რაღაცნაირად უფრო გათამამდნენ, იმიტომ რომ მათთვის უფრო ადვილი გახდა, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ხედავთ მას, უბრალოდ შეგვიძლია მიმოწერა ან ტელეფონის ზარით ან ასე შემდეგ.
შესაბამისად ის რაც მაგალითად მოდის ჩემი ბავშვობიდან, როდესაც ერთად თამაშობდით ბურთს, სოფელი, მდინარე, სიმინდის მოპარვა, შეწვა. კი, გვენატრება ადამიანური ურთიერთობები, იმიტომ რომ ჩემ ფოტოებში, ანუ ხას უსმევენ ხოლმე, რომ უი, აქ როგორი ემოცია ჩანს და მე ვთვლი, რომ ეს ძალიან ნორმალური ემოცია. არ ვიცი ხა კალაძეს და ბავშვების ფოტოები თუ არსებით მნიშვნელობა არ ქონდა ხა იქ კალაძე იქნებოდა თუ სხვა ვინმე, იმიტომ რომ მე მართლა არ ვიცნობ პიროვნულად, თუმცა სრულიად საქართველოს გადაწყვიტა რომ მე კალაძემ ჩამომიყვანა სპეციალურად დროს პიარ აქცია ჩამეტარებია და ამ დროს მე აბსოლუტურად შემთხვევით მოვხვდი იქ. ჩემი გამოცდილება ქუჩაში ცხოვრობ ბავშვები ბავშვთა სახლები და ასე შემდეგ და ეს პრობლემა იმდენად ახლოა რომ იმ მომენტში იმ ადამიანმა ისეთი ნაბიჯები გადადგა იქ, ჩემთვის იყო ეს ძალიან მისაღები, იმიტომ რომ ვიცი რა არის სწორი ამ შემთხვევაში, რა არ არის სწორი. არ ფიქრობ და არ ვაკეთებ იმის გამო, რომ რას იფიქრებს ადამიანები, იმიტომ რომ ძალიან რთულია. ენას ძვალი არ აქვს, მე ამას ძალიან კარგად მივხვდი და ეხლა ხანს იყო რომ ბათუმის ფერადის სარეცხის ფოტო დავდე და რომელსაც კომენტარები ქონდა მაგალითად ესეთი, რომ ვაიმე რა არაჰიგიენურია ქუჩაში სარეცხის. ანუ მივხვდი რომ სულ არსებობს ადამიანი, რომელიც რაღაცას მოუძებნის ნეგატივს. პოპულარული ჩემი ფოტოებიდან იყო ეს ჰოლივუდის მსახიობები და ვარსკვლავები, იმიტომ რომ მე იქ რაღაც პერიოდი ესე ვთქვათ, პაპარაცობდი და შესაბამისად ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი გადავიღე და მომეცა მასთან ურთიერთობის საშუალება. საქართველოს უფრო დაინტერესდა მაშინ, მაგალითად, როდესაც ანტონიო ბანდერასმა წაიღო ჩემი ფოტო და იდო თავის გვერდზე და მომნიშნა, მე იყო კეანუ რივზი, რომელიც მე მთელი ცხოვრება მინდოდა რომ ამ ადამიანს შევხვედრო და უბრალოდ მეთქვა რომ ო, იცი რა, მე საქართველოდან, ოღონდ დიქედან კი არა, აქედან და ესეც მოხდა. უილიამ დეფო, რომელმაც ასევე წაიღო ჩემი ფოტო. მე უბრალოდ გამიმართლა იმ შემთხვევაში, რომ ის ადამიანი მოხვდნენ ჩემს კადრში, თორე ეხა ამ კონკრეტული კადრით როგორც ფოტოგრაფი, ანუ არ ვიცი ეხა ქულას ვერ დავიწერ ალბათ ვერავის თვალში. საქართველოს ჩემ მოგზაურობა ძირითადად არის ხოლმე მთები და სოფლები, სადაც მე ვთვლი, რომ ჯერ კიდევ შემორჩენილია აი ის სინამდვილე, ის რეალობა და ის გულწრფელობა, რაც მაგალითად აკლია თბილის ან დიდ ქალაქებს. იქ ყველაზე კარგი ხალხი ცხოვრობს ჩემთვის და მათთან ურთიერთობა არის ძალიან დიდი სიამოვნე. მირჩევნია რომ ისეთი კადრები ავიღო, როდესაც რაღაც კონკრეტულ რაღაცით არიან დაკავებული, ან ურთიერთობით ერთმანეთთან და ჩემთან პირადად კამერაში არ არიან. მუშაობის პროცესში მე არასდროს არ ვითხოვ ადამიანებისგან პოზირებას. მე მინდა რომ მე მესმის, როდესაც ადამიანი ხედავს კამერას და ამ შემთხვევაში მეც ახლა არ ვიცი რას ვაკეთებ, იმიტომ რომ კამერის წინ მდგავარ, ეს ბუნებრივია, მაგრამ ერთადერთი რაც ვისი პოზირებაც მე ძალიან მსჯელობს, ეს არის ასაკიანი ადამიანს, რომლებიც იწყებს პრანჭვას და ეს არის ძალიან უხდათ, ყველაზე მეტად უხდებათ მათ. შემდეგი ალბათ ძალიან ისეთი ცნობილი არის ბაბუაზ და შვილიშვილის, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად შეყვარებული ვარ ბაბუაზე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მის 86 პირველად ნახე ადამიანი 86 დასაკში თვალებში ვარსკვლავები რო უცინცინებს და სერიად რაღაცა გამოვიდა გაუცნობიერებლად, იმიტომ რომ მე ვიცოდი ეს ისტორია რომ მას არ ქონდა ყანანახი პირველად ნახა და ნუ მე უცებ რომ ამ გულზე დადებ და დაწერ ამ ისტორიას, იმიტომ რომ აქ არის ბაბუაზ და შვილიშვილის ურთიერთობა. ჩემი ბავშვობა იყო ძალიან ლამაზი, ემოციური, დღეშიც დიდი წვლილი მიუძღვის გურიას, ჩემს ბებიებს და ბაბუებს და განსაკუთრებით ერთ ბებიას, რომელიც ლატვიელია,
და მან ჩემში ძალიან დიდი დოზით ჩადოს საქართველოს სიყვარული. გასაკვირი ძალიან იყოს, რაც კარგად მახსენდება, იყო ყველაფერი, საშუალებაც იყო, მეზობლობაც იყო, სიყვარულიც იყო, ბავშვობაც იყო, მეგობრობაც იყო და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მე ყოველთვის ძალიან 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 კარგად მახსენდება. ეხლა ხანს მე ვიყავი ყაზბეგში, სადაც ნახე იგივე ბავშვები, სადაც მე ჩემი თავი დავინახე და მივხვდი, რომ რამდენად დიდი ბედნიერება, რომ დღესაც არიან თუნდაც ეგეთ ჩემთვის ჯამრთელი ბავშვები არიან, რომელსაც უნდა ტალახი, წყალი, რაღაცა ერთმანეთთან ურთიერთობა. მე სადაც ცხოვრობ, იქ არც კი ვიცი ვინ არიან ჩემს პადიეში, ვინ ცხოვრობენ და ეს ადრე სხვანაირად იყო, ვიცი. იგივე ყოველდღიური ადრე თუნდაც ჩემი მეგობრები სახლში, როდესაც მივდიოდი, რაღაცნაირად ხვდებოდნენ სახლში და არ ქონდა ტელეფონი და არ ქონდა ესეთი კომუნიკაცია, ხო? დღეს ეს ყველაფერი თითქოს შეუძლებელი გვეჩვენება და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დრო მოიტანა, პრინციპში ესეც უნდა იყოს. ალბათ, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ მეტი ურთიერთობა ქონდეთ ადამიანებს. ჩემს ისტორიას დავარქმევდი ცხოვრების შანსს. მაესტრო ისტორია.